ქრისტე აღსდგა, კეთილო ხალხო. დღეს 20 აპრილი 2025 წლის აღდგომა დღე, თბილისიდან დაახლოებით გავიარე 400-მდე კილომეტრი. რათა მოხვედრილიყავი ჩემი მშობლების საფლავზე. ეს გახლავთ სოფელი ძველი ხიბულა. დიახ, ეს ის ძველი ხიბულაა ბევრ თქვენგანს. გენიალური ქართველი რეჟისორის გიორგი იოვაშვილის ფილმი ხიბულა აქვს ნანახი. დიახ, სწორედ ეს ის ხიბულაა. აქედან რამოდენიმე ასეულ მეტრში მდებარეობს სახლი. ცნობილი კარლო ღურწკაიას სახლი, სადაც გარდაიცვალა ჩვენი ქვეყნის პირველი პრეზიდენტი. მოკლედ, ჩავედით. ძალიან ბევრი ხალხი იყო, ზოგადად სამეგრელოში ესეა. ხალხი იკრიბება დილით კვირას, ანუ აღდგომანდეს და არა ორშაბათს, როგორც დანარჩენ საქართველოში. და მიმდინარეობს მიცვალებულთა სულის მოხსენიება, ეგრეთ წოდებული ჭიქის წაქცევა, კვერცხების გადაგორება და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ხალხი იყო შემოსული, იმიტომ რომ მამაჩემი ამ ძველი ხიბულის საშუალო სკოლაში, რომელიც ერთია დღემდე ძველ ხიბულაში, სიმღერის მასწავლებელი გახლდათ, ყველამ გაიარა ეს სკოლა, ვინც ეხა დარჩენილია ცოცხლებიდან და ჩემო ბატონო, ისინი ყველანი იცნობდნენ ცხონებულ მამაჩემს, მამაჩემიც დედაჩემიც აქ არის და პატარა ბიუსტი დგას ჩემი ძმის გარდაცვლილის, რომელიც მოსკოვშია დასაფლავებული, მაგრამ პატარა ბიუსტი მისი დგას აი ამ საფლავზეც. მოკლედ, გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ დღესასწაულს. გისურვებთ, რომ ღმერთმა თქვენი იმ ქვეყნად წასული ნათესავები, ახლობლები ნათელში გიმყოფოთ, იყავით ჯანმრთელად, ბედნიერად, მხიარულად, ღმერთმა დაგასწროთ უამრავ აღდგომას, იხარეთ, იბედნიერეთ, ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი გვერდი Facebook-ზე, Instagram-ზე, TikTok-ზე, დამისვათ ლაიქები, დამიწეროთ კომენტარები და ასე შემდეგ. გაიხარეთ, სულ ჯანმრთელად, სულ ბედნიერად, სულ კარგად იყავით. დიდხანს და კარგად გამყოფოს ღმერთმა.